აფხაზურმა ტელეგრამმა არხმა სოხუმის ეგრეთ წოდებული მილიციის თანამშრომლის მიერ მამაკაცის ცემის კადრები გამოაქვეყნა. მოგვიანებით ჟურნალისტებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ძალა გამოიყენა ახალი რაიონის განყოფილების თანამშრომელმა მანჩო კიახბამ, რომელიც დაკავებულ სხვა პოლიციელების თანდასწრებით ურტყამდა. როგორც ირკვევა, ფაქტი მიმდინარე წლის თებერვალში მოხდა. დე-ფაქტო შინაგან საქმეთა მინისტრმა გასაბრძანება ფაქტზე შიდა გამოძიების ჩატარების შესახებ. შემოწმების შედეგად მილიციის ერთ-ერთი თანამშრომელი გაათავისუფლეს სამსახურიდან, დანარჩენები კი უბრალოდ დაჯარიმდნენ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ეგრეთ წოდებული ძალოვანები მოქალაქეებზე ძალადობენ. 43 წლის თემურ კარბაია, რომელიც დედასთან ერთად გალში ცხოვრობდა, სწორედ ეგრეთ წოდებული მილიციელების სასტიკი ცემის შედეგად მიყენებული ტრავმებით გარდაიცვალა. ფაქტზე დაკავებული მილიციელები პატიმრობიდან რამდენიმე თვეში გაათავისუფლეს. დე-ფაქტო რესპუბლიკის გენერალური პროკურატურის ინფორმაციით, გალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ მათ მიმართ წარდგენილი ბრალდება გადააკვალიფიცირა სამსახურეობრივი გულგრილობის მუხლით და სასჯელის ზომად გირაო შეუფარდა 50,000 რუბლის ოდენობით. ეს არის ერთ-ერთი ფაქტია იმ ბევრი ფაქტებისგან, რომელიც ხდება აფხაზეთის ციხეებში და აფხაზეთის დროებითი დაკავების იზოლატორებში. იგივე ხდება რაც რუსეთში. აფხაზეთი კოპირებას აკეთებს ყველაფრის, რაც ხდება რუსეთში. სამწუხაროდ ეს არ არის ბოლო, ესეთი შემთხვევა კიდე მოხდება. უბრალოდ ყველაფერს არიღებენ ვიდეოებზე და ყველაფერი არ ხდება სოციალებში. არ არის პირველი შემთხვევა, თუ როგორ უხეშად ირღვევა ოკუპირებულ აფხაზეთში ადამიანის უფლებები, თუმცა ამჯერად ჩვენ ვიხილეთ ვიდეო, რომელიც გასაჯაროვდა და ეს ნახა ახალგაზრდობამ, ამიტომაც თქვათ უფრო ესეთი რეაქცია არის უფრო მზარდი და უფრო ესეთი ხისტი, ვინაიდან ცრთული სანახავია, თუ როგორ სცემენ ადამიანს და როგორ უყურებს ამას დანარჩენები და როგორ იღებენ ამ ყველაფერს. ეს ყველაფერი მიმდინარეობს იმის ფონზე, როდესაც ოკუპირებულ აფხაზეთში სულ უფრო კაცრდება, ასე ვთქვათ, ძალაუფლების ვერტიკალი. ჩვენ ნახეთ, თუ როგორ შემოღობეს აგრეთ წოდებული სამთავრობო შენობები, ამას ემატება, ასე ვთქვათ, მოხშირებული ძალადობა სისტემის მხრიდან. და რასაც საპროტესტებენ ადგილობრივი, ასე ვთქვათ, არასამთავრობოები, ოპოზიცია, ახალგაზრდობა, ვინაიდან მათ სურთ არა ძალაუფლების ვერტიკალი, არამედ თავისუფალი დემოკრატიული საზოგადოებაში ცხოვრება.